საქართველოში კი გამჯერალობის შესახებ განპროექტის წინააღმდეგ პროტესტი გრძელდება და ამ პროცესში ახალ-ახალი ნიშნები ჩნდება. მაგალითად, ლოცვა, კარიკატურები, მუსიკალური პერფორმანსები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უკვე ნაცად მეთოდებთან ერთად ჯინ შარპს საკუთარ ნაშრომში აქვს გაერთიანებული. მისი მოწაფე აკერმანი საქართველოში სხვადასხვა ტრენინგ სემინარში იყო ჩართული, რისთვის გამოიყენება შარპის ცნობილი 198 წესი საქართველოში. გიორგი აბაზაძე გიამბობთ. ჯინ შარფის მიერ შემუშავებული არაძალადობრივი ზემოქმედების მეთოდები რადიკალების ქართულ რეალობაში რევოლუციური სცენარისთვის. კლასიკურ ნაშრომში თავმოყრილი 198 პოსტულატი, რომელიც გვიხსნის დარწმუნება გადაბირების მეთოდების სწორად ჩერჩევას, როგორ შეუძლია გაზარდოს მებრძოლი ჯგუფების წარმატების შანსები, პუნქტებს ერთ-ერთ შემთხვევა თბილისში აქციის ორგანიზატორების გეგმები. შარფის მიერ ნასწავლი არაძალადობის პოლიტიკის მეთოდები ჯერ უკრაინაში, შემდეგ კი საქართველოში ვნახეთ. როგორ შარფი გვიხსნის მიზნის მისაღწევად საჭიროა პიკეტირება. საპროტესტო შეკრებები, მათ შორის შენიღბული საპროტესტო შეხვედრები, რელიგიური მსვლელობები, ლოცვა და თაყვანისცემა, სწავლებები და ტრენინგები, გაფიცვები, თეატრალური და მუსიკალური პერფორმანსები, პროტესტის ნიშნად ხატვა, შეღებვა, ლოზუნგები, კარიკატურები და სიმბოლოები, ბანერები, პროტესტი დუმილით, ჯილდოებზე უარის თქმა, ასევე თანამშრომლობაზე უარის თქმა სახელმწიფო ორგანოებთან და ინსტიტუტებთან და არამხოლოდ. ჯინ შარფი აკერმანის მასწავლებელია. სწორედ აკერმანი აფინანსებდა ტრენინგებს, სადაც ახალგაზრდებს რევოლუციურ სცენარების განვითარებას ასწავლიდნენ. სემინარების სახელწოდება კი იმ ფორმულირებით შეიფუთა, როგორც ჯინ შარფი ხსნის არაძალადობრივი აქტივობა, თუმცა შინაარსი სწორედ რომ ძალადობრივი მეთოდებია. შარფის მეთოდები და აკერმანის ტრენინგები, რომელიც რევოლუციურ სცენარებს ახალისებს და რადიკალური ოპოზიციის ქმედებებთან თანხვედრაშია, ამაზე ხალხი ძალა დიდი ხანის აუბრობდა. ზოგიერთი უცხოური ძალის წარმომადგენლების მიზანი საქართველოში არის უკანონოდ ხელისუფლების შეცვლა. რატო? იმიტომ რომ მოიყვანონ ეს ხელისუფლება, რომელიც შეასრულებს მათ ბრძანებებს უსიტყვოდ. პირველი ბრძანება ეს იქნება ომის გაჩაღება რუსეთთან, რაც უდრის საქართველოს ტერიტორიების აბსოლუტურ ანექსიას. აქედან გამომდინარეობს მთელი ეს არსი. რატო? იმიტომ რომ პირდაპირ ათქმევინეს უკრაინის ხელისუფლებას, რომ თქვენ არ ხართ ის ხელისუფლება, ვინც ომს დაიწყებს რუსეთთან. სააკაშვილი რომ იყოს, ის ომს დაიწყებდა. აქციის ორგანიზატორებმა პერფორმანსებად აქციას პროვოკაციული მოტივებით შექმნილი წმინდა გიორგის ხატის და შემდეგ გაშიშვლებული ფეხმძიმე ქართლის დედის კონცეფციები, რამაც საზოგადოების გარკვეული ნაწილი შეურაცხო და აღაშფოთა. მანამდე კი იყო აქციის მონაწილეების სლოგანები აქციების ლაიტმოტივად. ყველა კონფესიაზე არის მიტანილი შეტევა და რასაკვირველია, აქ მონაწილეობს გარკვეულწილად ეს LGBT პროპაგანდა. აკერმანის ტყუილა არ ყოფილა ჩამოსული, ვინაიდან მისი სახელმძღვანელოც ზუსტად იმას მოგვითხრობს, თუ როგორ უნდა მოხდეს ქვეყანაში დესტაბილიზაციის პროცესების განვითარება. ამიტომ იყო ჩამოსული კანვასიც, რომელიც აბსოლუტურად ღიად ლაპარაკობს იმაზე, როგორ ამზადებდა ქართულ საზოგადოებას ახალგაზრდების ენერგიის გამოყენებით დესტაბილიზაციისათვის. პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც დღეს ამ ახალგაზრდების ზურგზე შემომჯდარები ცდილობენ ხელისუფლებაში მოსვლას და ხელისუფლების მართვის ადავეების ჩაგდებას, ეს ყველანი, ეს ადამიანები აკეთებენ რუსულ საქმეს, ვინაიდან მზადდება წინაპირობა იმისათვის, რომ რუსეთმა სამხედრო აგრესია გააგრძელოს. მათ ყავთ დატრენინგებული ხალხი და მათ აქვთ ინსტრუქციები, თუ როგორ გაიმეორონ მაიდანი რევოლუციური სცენარების შესაძლო სხვადასხვა მეთოდები, რომელიც არის აპრობირებული. და ამაზე ალაპარაკდნენ უკვე. ბეწვზე გადიან თურმე და სხერფლი რომ მოხდეს, ამაზე თურმე პასუხისგებლობა ხელისუფლებას ეკისრება. ის არიან, რა თქმა უნდა, ახალგაზრდები, რომელთაც ჯერათ მართლაც იმისა, რასაც ჩადიან, მაგრამ თუ ისინი ამას ჩადიან, მე მოუწოდებდი, რომ აიღონ ამერიკული ფარა, აიღონ რუსული კანონი, აიღონ ქართული კანონი. შემდგომ მიიღონ მონაწილეობა მდიდარ ენჯეოშნიკებთან ერთად, მილიონებს რო შეულობენ და მათ მიერ დატრენინგებულ ახალგაზრდებთან, რომელთაც ეკიპირებაც კი ერთნაირი ჰქონდათ. ბრძოლა სარწმუნოებასთან, ტრადიციებთან და ფასეულობებთან ილია ჭავჭავაძის სიტყვებში შეტანილი ცვლილებითაც გამოჩნდა. სიტყვა სარწმუნოება ჯერ საერთოდ გააქრეს. ბრძოლა კრიტიკის შემდეგ ისე დააბრუნეს, რომ ილიას ეული ადგილი მაინც ვერ დაიკავა.